პუტინთან იყავი თუ არა მოსკოვში? მე? აბა? მერე? მერე ეს პირდაპირ კავშირში, კი, რატომ? იმიტომ რომ საქართველოს და რუსეთს შორის ურთიერთობები მოგაწესებია. გასაგებია, რა ურთიერთობები, რა შემდეგ რაც რუსეთი შემოვიდა, ანექსია მოახდინა ჩვენ ტერიტორიებს, დახოცა უამრავი ქართველი, პრაქტიკულად კლავდა მეც და ძალიან ბევრ ვიღაცას და ამის შემდეგ გადაწყვიტე შენ თვითონ რუსულ-ქართულ ურთიერთობების მონაწილე, ესე მტერთან ჩასვლა და თავის მოხრა, ხო ესე? თავის მოხრა არაცად არ გადამიწყვეტია. აბა რა გააკეთე? პუტინს ეკაჩავე, იბლატავე, მოუწოდე რომ საქართველო არ დაეპყრო, დაამუნათე. შენ ხომ ეკაჩავე და ებლატავე? პოლემიკაში. მე არ ვეკაჩავე, მე ვიცოდი საქართველოს ინტერესებს და შენი სანამ მოღალატე, შენი სანამ ნაწილე. აი ეს აი ასეთმა ყველაფერი რაც ქვეყანაში. აი ეს მოღალატე, შეხედეთ ამ მოღალატეს. შეხედეთ ჩემს გაგერვა. პუტინთან ჩავიდა და კიდე მოყავს ჩავე. აი ამ არარაულად შეხედეთ. აი ესეთმა ხალხმა უღალატა საქართველოს. აი ესეთი ხალხია, ვინც ეხლა ანგრევს საქართველოს. აი აბსოლუტური წაეგება წაეგება აბსოლუტური წაეგება შენ აჩარო. აბსოლუტური ოსამად თუ შეიძლება შეურაცხყოფას აყენებს ბატონო ოსამად მე როგორ უნდა რა შეხედეთ ამ შეხედეთ ამ ძველი შეხედეთ ამ არ ჩამივარდება ხო? არ ჩამოვარდებ. აი ამ კაცმა ჩავიდა პუტინთან მოიხანა ბოლიში, უღალატა საქართველოს, საქართველოს ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა დაასმინა საქართველო, დაასმინა საქართველო რუსეთთან და აი ესეთი ხალხი ახლა ხელისუფლებაში, აი ასეთმა ხალხმა გაყიდა საქართველო, აი ასეთმა ხალხმა მიგვიყვანა ამ მდგომარეობამდე, ის ვინც არ იცის რა არის თავმოყარება, ეროვნული ღირსება, პატიოსნება, წესიერება და ეს კაცი იყო ის ადამიანი, ვინც აკეთებდა ფულს რუთმენეთის ბონდებზე, იყო ულტრაკორუმპირებული და შემდეგ ამ კორუმპირებულობა წავიდა და პუტინთან დაასმინა საქართველო, პუტინთან ჩაუშვა საქართველო, პუტინთან მოიხანა თავი.